Ostada დაპირისპირებას ელოდებიან დილიდან კვლავ ვარკეთილში ანას ბაღთან. Სამშენებლო კომპანია სამუშაოების განახლებას აპირებს, მოსახლეობა კი პოზიციების დათმობაზე უარს ამბობს. Ადგილობრივების სკვერთან 10-სართულიანი კორპუსის მშენებლობას უკვე ორი თვეა სხვადასხვა ფორმით აპროტესტებენ. ისინი მერიას მიმართავენ და ითხოვენ კომპანიას სანაცვლოდ სხვა ტერიტორია გადაეცეს. თუმცა მერია გეგმის შეცვლას არ აპირებს და განმარტავს, რომ ამის საფუძველი არ არსებობს. Акция на сбахши ორი დღის წინ ხმაური დასრულდა 10 ადამიანი ადმინისტრაციული სამართალ დარღვევის გამო დააკავეს. Акციები რა თქმა უნდა გაგრძელდება, ამას ექნება პერმანენტული სახე. Манам санам ჩვენ ეზოს არ დავებრუნებთ, ჩვენ სახში შესასვლელი არც იმედი გვაქვს სახში დაბრუნების და არც სურვილი გვაქვს, იმიტომ რომ ჩვენ შვილებს უნდა გადაურჩინოთ ეზო. Акციების პარალელურად ჩვენ გადავნაცვლებთ სასამართლოში. ყველა ხერხს მივმართავთ, რომ გაითვალისწინონ ბატონ კახიმ, რომ აქ არ აშენებინოს კორპუსი და სხვა ადგილი, ადგილმონაცვლეობა, ეს პატარა ერთი ციცქნა ადგილი რა გახდა. დღეიდან ვიწყებთ ჩვენ სამშენებლო სამუშაოებს. Ჩვენ სამშენებლო პროექტს არანაირი საშიშროება არ ემუქრება, გამომდინარე იქიდან, რომ ჩვენ ეს პროექტი კერძო ინვესტორისგან ნაყიდი გვაქვს უკვე სამშენებლო ნებართვით. აქ არის კონსტიტუციურად მონიჭებული უფლება კერძო მესაკუთრეზე, როგორ შეიძლება ხულიგნობით გადაუკეტო ადამიანს კერძო საკუთრება და აუგზალო თავისივე საკუთრებაში საქმიანო. თუ კი მათ ისევ იხულიგნეს, თუ კი მათ ისევ დაარღვიეს კანონი, კომპანიის იურისტები გამოიძახებენ სამართალდამცავ საპატრულო პოლიციას.